მოგესალმებით ბატონებო, ფიქრი ამოძრავებული მომავალია. ეს ჩვენი გადაცემა, რომელიც ყოველ სამშაბათს გადის ეთერში, ყველა შეუძლია ნახოს. მაი ვიდეოზე შეუზღუდავად თელ მსოფლიოში 259 სილკნეტზე, 46 მაქთიზე და ასევე არის გვერდი ასეთი, რომელსაც ჰქვია ცივილიზებული G, იქ 24 საათის რეჟიმში მუშაობს ეს ტელევიზია, ამ გვერდის საშუალებით შეუძლია ნებისმიერმა პიროვნებამ ნახოს. ჩვენ ყოველთვის რაღაც საინტერესო მომენტებს ვეხებით. დავიწყეთ ძალიან დიდი პროგრამების წარდგენა ხალხისთვის, შემდგომი რეალიზაციისთვის. ხვალ პირველად იქნება ალბათ სხვა შორის ჩვენი კოლეგა და ბატონი ანზორ საკანდელიძე, რომელიც მის მეგობართან, ბატონ მალხაზ ციცკარიშვილთან ერთად ანაბრების პრობლემაზე ისაუბრებენ და ეს ძალიან სერიოზული და უმნიშვნელოვანესი პრობლემაა ქვეყნისთვის. ჩვენ ძალიან ბევრი სხვა პრობლემა წამოვწიეთ დღეს, უმნიშვნელოვანეს საკითხს ვეხებით, იმიტომ რომ დღევანდელი მდგომარეობაც გვარწმუნებს იმაში, რომ ჩვენ ამ საკითხში ნამდვილად გვმართებს ევროპული და დემოკრატიული ქვეყნების გამოცდილების გაზიარება. საუბარია პარლამენტარიზმზე. დღეს აქ ბატონი პაატა ბარათაშვილია, პირველი პარლამენტის წევრი, რომელიც ამ შემთხვევაში იყო ზვიად გამსახურდიას გუნდიდან არჩეული პიროვნება, ერთ-ერთი გამორჩეული, როგორც პიროვნება, მოქალაქე, ოჯახი მთლიანად საქართველოში და ამას ემატება ის, რომ უდიდესი ხელოვანი, რომლის მიმართაც საქართველოში მხოლოდ აი რაღაც კეთილის განწყობა და მუდმივად გიჩნდება სურვილი, რომ იმ სპექტაკლების მონაწილე იყო, რომელშიც ვთქვათ ყოველთვის ამყვანი როლი აქვს მას და ბატონ პაატას აქვს ბარათაშვილს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ პაატა, რომ ვარ ჩვენთან ერთად. ბატონ კობა ამირხანაშვილს ძალიან გაუხარდა, რომ ჩვენ ერთად ვიქნებით დღეს. ბატონი კობა გახლავთ სწორედ ერთ-ერთი დეპუტატი, ნუ არა პირველის, მაგრამ შემდგომი რამდენიმე პარლამენტის. ის იყო ამ შემთხვევაში მოქალაქე და კავშირიდან. ამავე დროს დიდი ინიციატივა ჰქონდა მას და ძალიან კარგია, რომ რეალიზებულია, თუმცა მხარდამჭერები ცოტა აღმოუჩნდნენ და ეს არის სამწუხარო, რომ შექმნა პალატა, რომ ყველა პარლამენტი, რომელიც კი საქართველოში იყო, ანუ დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ 9 პარლამენტია არჩეული და რომ აი რაღაც კოორდინაცია ყოფილიყო. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი რამეს წიგნი, მე ხშირად საუბრობ ამ წიგნზე, მაგრამ არ ვეშვები, იმიტომ ეს მეცნიერთა ძალიან დიდი გუნდის მიერაა შექმნილი, სადაც ჩვენ მაშინ შევიტანეთ სწორედ ის საკითხი, რომელსაც დიდი წამოწყება უწოდეთ და რომ ხალხს ეს უნდა სიტყვა ხელისუფლებაზეა. თქვენ იცით, რომ პირველ პარლამენტში იყო ძალიან ისეთი ბატონი პაატა დამეთანხმება, იყო ძალიან ცუდი მიუღებლობა შემდგომი პარლამენტების, უფრო თქვენ წინა პარლამენტის წევრი იყავით უკვე უცნებიდან და იყო მიუღებლობა. ჩვენ შევძელით ის, რომ პირველი პარლამენტის გარკვეულ ჯგუფს გადაგმენახა ეს და გაკეთდა უნიკალური მოწოდება, თქვათ ყველა დანარჩენი, ნახეთ როგორი სათაური აქვს, დამოუკიდებელი საქართველოს პარლამენტას პარლამენტების წევრთა და მეცნიერთა ერთი ჯგუფის მიმართვა. ანუ პირველმა პარლამენტმა გამოიჩინა ინიციატივა, ხელობაშია გამსახურდიას პარლამენტზე, გამოიჩინა უზენაესმა საბჭომ გამოიჩინა ინიციატივა, რომ დავამთავროთ ეს დაპირისპირება, რომ გადაიდგას გარკვეული, ეს იყო უდიდესი ნაბიჯი. მინდა ვახსენო აქ, რომ ბატონმა ტარიელ ფუტკარაძემ მოაწერა ხელი ამ მაშინ ამას, მე ვაწერდი ხელს, ბატონი ტარიელ ფუტკარაძე აწერდა ხელს და როგორც მეცნიერთა კონგრესის ერთ-ერთი მთავარი ფიგურა ბატონი პაატა გიორგაძე და ერთი 30-ზე მეტი პირველი პარლამენტის წევრი ესრებოდა. მე ჩვენ ვიფიქრეთ იმაზე, რომ ამას მე დღეს დეტალურად ზოგიერთ რამეს შევეხები შემდგომში, მაგრამ ვინმე არ იფიქროს, რომ ჩვენ ახლა ვიგონებთ ამ თემას, აქ არის კაცი, რომელიც იყო სწორედ აი ევროპული გამოცდილების შესაბამისად, რომ პარლამენტარი არ არსებობს წარსული. პარლამენტის წევრი ეს არის მუდმივი. ახლა დღეს ბევრს აურობენ, რომ ხელი მოაწერეს რაღაც, ესე იგი 26-ია დღევანდელი მოქმედი პარლამენტარი, მაგრამ ზოგიერთი 20-30 წლის წინ იყო, მაგრამ ხელს აწერს როგორც პარლამენტარი. ჩვენ მაინც ისე მოხდა, რომ მსოფლიოში პარლამენტის წევრის მიმართ დამოკიდებულება პრესის და ტელევიზიის სხვა არის. განსაკუთრებით იქ, სადაც ბატონ პაატა დამეთანხმებით ხელი მოაწერეს დამოუკიდებლობის აქტს. ჩვენ ვარ სიგნატორებზე, ჩვენზე, რომლებზე ხელი მოაწერეს დამოუკიდებლობის აქტს. ჩვენ დამოუკიდებლობის აქტს მოაწერეთ ხელი. დამოუკიდებლობის აქტზე ხელმომწერი ნებისმიერი დეპუტატი ბალტიისპირეთისა და სხვა ქვეყნებში შეუზღუდავად სარგებლობს
ასე იგი აი იმით რასაც ყია საინფორმაციო სივრცეში ეხლა იქ საათებს არავინ არ აძლევს მაგრამ რაღაც განცხადებები რომ გააკეთოს და გამოვიდეს და იყოს მუდმივად არენაზე და მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით განცხადებები გააკეთოს არა მარტო პირველი პარლამენტის წევრმა არამედ პარლამენტარმა რომელიც იყო დამეთანხმებით ბატონო კობ ეს არის ჩვეულებრივი დემოკრატიული არ შეიძლება ფიქრობდე რომ დღეს შენ რომ ხარ პარლამენტში ეწინა პარლამენტი არაფერი არ ყოფილა ყველა საფუძველი ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი დოკუმენტი სწორედ იქ არის ჩადებული ძალიან ბევრი რამ ერთი რამითაც არის საინტერესო არის თქვენ დამეთანხმებით თუ არა აი არის ზოგიერთი დოკუმენტი ზოგიერთი კანონი რომელიც ჩვენ მივიღეთ და მაშინ დიდი სიამოვნებით მაგრამ მე მეუქთით რომ არ მოშოვებს ისე როგორც საჭიროა ჩვენზე უკეთესად ეს არავინ იცის ასე ალბათ არა ბატონო კო აი ამიტომ ჩვენ დღეს ხვდებით ჩვენი შეხვედრა დღეს არ არის გუშინ მე მქონდა საუბარი ბატონ თამაზ ყურაშვილთან ძალიან ვაფასებ მას და ესეთ პირველი პარლამენტის წევრი ბატონ თამაზ ზობგაძესთან ადრე ბატონ მაკაცარიასთან ძალიან ბევრთან აი კონტაქტები მაქვს ყველასთან აი ამიტომ ეს პირველი პარლამენტი ჩვენ გარკვეულ წილად არ ვიცი ბატონო პატა მე მგონი ჩვენ ბევრჯერ გქონდა მას საუბარი და ერთხელ რუსთაველის პროსპექტზეც კი რაღაც თქვენი და ჩემი და მონაწილეობით გავაკეთეთ რომ დიდი ერთობა იყოს საჯარო გახსოვდეთ როგორ ძლიერი პოზიცია დავიჭირეთ მაშინ და ნაი ამიტომ უბრალოდ არის ერთი რამ რომ აი ჩვენ ვეკისრება გარკვეული პასუხისმგებლობა ყველა პარლამენტარს ვინც აქამდე ვიყავით ან და განსაკუთრებით პირველი პარლამენტის წევრებს რომ თქვა მდგომარეობა კარგია თუ კარგია კარგია ჩვენი რაღაც გარკვეული წილიც არის თუ მძიმეა და რთულია ჩვენ ვეკისრება პასუხისმგებლობა მე არ გაურბივარ იმ პასუხისმგებლობას აი რომელიც დღეს რეალურად ქვეყანაში არის და ამ კიდე ვიცი ძალიან კარგად მეცნიერთა კონგრესში ვარ დღეს და ანალიზები გავაკეთეთ რომ 5-6 ჯერ უკეთესი მდგომარეობა შეიძლება იყოს ქვეყანაში თუ გადავდგა ნაბიჯს და იმოქმედებაში შევა ერთი ფორმულა რომელიც აქვს მეცნიერთა კონგრესს რომ არის ხალხის ეკლესიისა და ხელისუფლების თანამშრომლობის ჰარმონიზაცია აუცილებელი პირველი ეს არის მეორე მეცნიერთა კონგრესი ამბობს თავარში ერთობა ანუ სამშობლოსთან დაკავშირებით ერთობა სადავეში რომელ პარტიებშიც გვინდა იქ ვიყოთ იქ იყოს თავისუფლება მაგრამ ყველაფერში სიყვარული არავით არის იზოლირებული არავით არის ასეთი რამ შემდგომი პრინციპი აქვს აღებული ერთი მესამე რომ ჩამოვაყალიბო რომ აი ესეთი ვისა რომ ქვეყანას მართავს ხალხის მიერ დემოკრატიულად ხარსუსვამ დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება ხელისუფლებას მართავს საზოგადოება ეს პრინციპული საკითხია საზოგადოებას მართავს ინტელექტი და ზნეობა აი ეს არის ფორმულა რომელიც ჩვენი წინაპრებიდან და ისტორიიდან გამომდინარე კარგი რამ ჩამოვაყალიბეს აი ამ თქვა მეცნიერებმა ძალიან კარგად შეკურსულათ ეს ყველაფერი ამ პროგრამებშია შეტანილი კარგადაც უწოდეს რომ გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ თავისთავად როცა მეცნიერთა გუნდი ეხა ჩვენ დეპუტატებზე ვლაპარაკობთ მაგრამ მეცნიერებს არ აძლევენ საშუალებას პროგრამა დაიწერა შეიძლება ცუდია არ ვარ გაკ რაღაც ხუნა გამოიტანო ხუნა გქონდეს საშუალება რომ ხალხთან მიხვიდე და აელაპარაკო ამის საშუალებას არ გაძლევენ ტელევიზიები და ამ დროს ნახეთ როგორი კარგი ფორმულა მეცნიერებს ჩამოყალიბებული ქვეყანაში დაგროვდა დიდი თუ პატარა თუ გარკვეული ზომის პოლიტიკური ნაგავი და საჭიროა მისი გადამუშავება უდანაკარგოდ. აი ნუ ისინი ამბობენ იმას, რომ არავინ არ არის გასაწყვეტი. არავიზე არ უნდა გქონდეს, რომ ის არა და მე. არამედ ლაპარაკია იმაზე, რომ შევქმნათ ისეთი სისტემა, აი რომელიც ქვეყანას წაიყვანს წინ. მოდი აშკარად პირდაპირ ვთქვათ, ეხლა მე მგონი ორივენი დამეთანხმებით იმაში, რომ პირველი პარლამენტი იყო პოლიტიკური პარლამენტი, ეს ეროვნული სულის პარლამენტი. მეორე პარლამენტიც კი იყო პოლიტიკური პარლამენტი. მე ამას ხას უსვამ, იმიტომ რომ ყველა პარტია მრავალპარტიული წარმოუდგენელი. აი წეშმარი და მრავალპარტიული იყო ძალიან სერიოზული მეორე. აი დიახ, მე იმის წევრიც ვიყავი, იმის და ნახე, იქ ნახე დიდი ეროვნული სული, აქ ნახე აი მრავალპარტიულობა რეალური. იმ პარლამენტში ბიზნესმენი და ვინმე არ მინახავს მე არც პირველ პარლამენტში მინახავს მილიონერები მეტუბეთ მილიონი მე არ მინახავს იქ პირველ პარლამენტში არც მეორე პარლამენტში არ მინახავს იმდენი აი რაც დრო გადის ყველა პარლამენტი წინაზე უარესი ხდება სამწუხაროდ და რაც დრო გადის პოლიტიკოსების რაოდენობა პარლამენტში მცირდება და მოდიან პიროვნებები რომლებსაც თავისი დამსახურებით არავით არის განსაკუთრებული ხალხის და ქვეყნის წინაშე არ გააჩნიათ და ამ დროს ზეგი ხდებიან დეპუტატები და ბევრი სხვა რამ. ეხლა ეს ისეთი შეიძლება ეს დავტოვოთ ჩემ სუბიექტურ მოსაზრებად მე არ მინდა ისე მე უბრალოდ მიხარია რომ ჩვენ ერთი კვირის შემდგომ 28-ში
არის 31 წელი საქართველოს პირველი პარლამენტის არჩევნების. აი მოდით რეალურად ვთქვათ, რომ ბატონ პატა ჩვენ სხვადასხვა გუნდებში ვიყავით, მაგრამ მთელი საქართველო ხო ერთ ეროვნულ სხეულად იყო მაშინ ქცეული. მაშინ მოხდა ისეთი რამ, რომ კომუნისტურ პარტიას ყავდა 600,000 წევრი, ოჯახის წევრები და 2 მილიონამდე იყო და რამდენი წევრი წამდა იმის ნახევარი ხმა ვერ მიიღო. ანუ ძალიან ბევრმა პარტიის წევრმა ხმა მიცა ეროვნულ მოძრაობას. დღეს ბევრს არ შეერა, რომ მე აგვისტოს თვეში გამოვაქვეყნე მიმართვა, რომელიც დაიბეჭდა გაზეთ ლიტერატურულ საქართველოში და დავწერი ასეთი რამ, რომ კომუნისტურმა პარტიამ არ მიიღო არჩევნებში მონაწილეობა და დაუთმო ხმა ეროვნულ მოძრაობას და ერთიან ეროვნულ სხეულად მიქცეთ თელ ქვეყანაში. ნუ რა თქმა უნდა, ამას ბევრი რამ მოყვა, დღეს ამ დეტალებზე არ ვსაუბრობ. ეხლა საიდან რა გასაგებია ეს ყველაფერი, მე არავისთან არც იქით ბანაკში გადავსულ ვარ, არც ერთი ბანაკი არ მიმიტოვებია და ვამბობდი, რომ ადამიანი თუ ხარ ეროვნულად მომართული, არ გიშლის ხელს არავითარი პარტიულობა, აკეთო ეროვნული საქმე. ეს იყო ჩემი პოზიცია და ვრჩები ამ პოზიციაზე, ამიტომ მე არავის არ ვეუბნები, რომ გამოდის სხვა პარტიიდან, გადადის სხვა პარტიაში, იყავი სადაც გინდა, უნდა აკეთე ეროვნული საქმე. რადგან მოდის ეს 27-28 და იმის გამო, რომ ჩვენ ქონდა რაღაც გადაწყვეტილი, რომ ძალიან კარგი შეხვედრა პირველი პარლამენტის და ყველა პარლამენტიდან, ეგრე ბატონი კობას მეშვეობით და მის მხარდაჭერით, რომ აი გვენახა, რომ 4-5 კაცი გვენახა, რომ ესე იგი გვეთხოვა ან მოგვეწოდებია ყველას ვიცო, შევკრებილიყავით 27-28 რიცხვში, მაგრამ იმის გამო, რომ 30-ში არჩევნებია, ამას არ გავიგებს ახლა ჩვენ ამ პერიოდში ასე და ვიფიქრეთ, რომ 14-ში, ანუ 14 ნოემბერს, როცა პირველი პარლამენტის ხდომა შედგა, ჩვენ გარკვეულწილად თუ თქვენ ამას გაიზიარებთ, რომ პირველი პარლამენტის წევრებს მოუწოდოთ და გარკვეული საინიციატივო ჯგუფით და ეს იქნება ძალიან კარგი, რომ აი ესეთ პიროვნებას რომ ვთხოვოთ რამის აღვანა, აი მე შემთხვევით არაფერს ვაკეთებ, არჩევით ახმები არაფერი, როგორც ბატონი პაატა ბარათაშვილია სათნოებით სავსე ყველასთვის მისაღები, აი ეს ყოფილიყო ცოტა სიმბოლურიც იქნება, წამყვანი ყოფილიყო აი ამ შეხვედრის, ამ შეკრების, რომ ეს ჩვენ გარკვეულმა ჯგუფმა ასე მოვილაპარაკეთ, ეხლა არ გეცხინოთ, რომ არ მითქოს, მაგრამ კარგ რამეს ვამბობ ეხლა, იმიტომ რომ მოდი პირდაპირ ვთქვათ, გევალებათ, თქვენ და გეკისრებათ პასუხისგებლობა ბევრი რამის გამო, თქვენი ხელოვნების, თქვენი ინტელექტის, ძალიან ბევრი რამის გამო და თუნდაც იმ პარლამენტის წევრი ვიყავით და ხელია მოწერული იმას და არ შეიძლება, რომ ჩვენ ასე მივატოვოთ ეხლა ყველაფერი ის, რომ ვთქვათ, აი ჩვენ არაფერი არ გავიკეთებია, ან არ გავიფუჭებია და არაფერი ვთქვათ, ყველაფერი კარგად გავაკეთეთ, ან ყველაფერი ცუდია ჩვენი და ეხლა მივატოვოთ ისე, რომ ხმა არ გქონდეს ამოსაღები. ამიტომ ჩვენ 14 რიცხვისთვის მაინც ფიქრობთ ამაზე, რომ ეხლა რადგან დიდი შეკრებები არ არის, დაახლოებით 30-40 პიროვნება რომ შეიკრიბოს, ჩვენ მეცნიერთა კონგრესი, ბატონო პაატა და ბატონო კობა იქ გამოიტანს იმ მოსაზრებებს, რომელიც მათ მიაჩნიათ, ვთქვათ, სამომავლოდ, ანუ ყოველგვარი პარტიულობის გარეშე მეცნიერთა კონგრესი რაჯობს ამას, რომ ყველა პარლამენტი, 9 პარლამენტის რაღაც გარკვეული შემადგენლობები იკრიბებიან, მეცნიერთა კონგრესს მოაქვს გარკვეული წინადადებები და ამ შეხვედრას პატრონაჟს და იმას გარკვეული ჯგუფი, მაგრამ ამ შეხვედრა, ეს შეხვედრა მიყავს პირველი პარლამენტის წევრს, დამოუკიდებლობის აქტზე ხელმომწერ პიროვნებას, ძალიან კარგი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხაზს გაუსვამ, რომ ეს საქართველოში მუდმივად ვილაპარაკოთ კარგი ოჯახის შვილს და კარგი ოჯახის პატრონს და ამავე დროს აი როგორც იტყვიან, აი პირველი ეროვნული და ისე ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთ გამორჩეულ პიროვნებას და ხელოვანს. აი ესა ვთქვათ ის, რაც მე მინდოდა, იმიტომ შესავალი ცოტა დავაგრძელე იმის გამო, რომ აწი აღარ ვისაუბრებ, მე მინდა რომ თქვენ ამ მოსაზრებებს შეეხოთ, გვინდა თუ არა პარლამენტარიზმის ის ამ კუთხით რო იყოს და ეს საკითხები ბატონი კობას უფრო ეხება და აი რაც შეეხება აი ასეთ შეკრებას, ბატონო პაატა თქვენ უჭერ თუ არა მხარს და რაღაც მოსაზრებებს, დიდი მადლობა რომ ვართ ერთად, ახალ კარგ რამეზე ვსაუბრობ ჩვენ, აქ ჩამოყალიბებულია და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგად მიიღებს ამას ყველა. უნდა შევრიდეთ ბოლოს და ბოლოს ამ დოკუმენტში წერია, რომ 91-92 წლების ამბავი თუ არ შეჯამდა და თუ არ შეფასდა ისე, როგორც არის ობიექტურად, ეხლა სიმ დროში უფრო კარგად ჩანს ეს, ვიდრე იმ პერიოდში იყო, არა? მე მივედი მაშინ და ბატონ ნოდარნათაძეს ერთი 2-3 თვისი მთხოვე და უთხარი, რომ თქვენ ხართ ყველაზე უხუცესი, რომ დარჩით ეხლა, მოდი შექმნით რაღაც გარკვეული ჯგუფი, იმიტომ რომ ბატონმა ნოდარმა, ბატონ ნოდარი იყო გახსოვთ მაშინ ოპოზიციაში, მე აღიარა თავის შეცდომები და მე ვეუბნები, რომ თქვენ ხართ ის პიროვნება, რომელსაც
პროფესორი, დოქტორი, ფილოსოფოსი, გარკვეული გამოცდილებით, მე მას ვესაუბრე და ის მოვა შეხვედრაზე და თავის მოსაზრებას ითქვის. მე მგონი, კარგ რამეებზე ვლაპარაკობ ჩვენ და უნდა შეიცვალოს რა ამ ქვეყანაში ეს განწყობა ყველაფერი, რომ ჩვენ მოვიყავით პარლამენტში, მე ასე მგონია, რომ წინა პარლამენტს პატივს სცემდით და არ ეწყინება ბატონ კობას, რომ პირველი პარლამენტი დამოუკიდებლობის აქტი რომ მიიღო, ხელი მოაწერა ამ პარლამენტის მიმართ დამოკიდებულება ქვეყანაში, ჩემის აზრით, ცოტა სხვანაირი უნდა იყოს. აი ამ დღეებში ბატონი ცოფრიშვილი გადასარევი ლადო უწყინვალესი ამ იმაში მონაწილეობდა, გარდაიცვალა. აი რა ქვეყანაში ვარ ჩვენ, წარმოვიდგენია თქვენ რომ აი როგორ არის, აი როგორ არის ბოლოს და ბოლოს. მე რომ მივედი თემურ ქორიძე რო გარდაიცვალა, მისმა ძმამ დამირეკად ერთ-ერთი პირველი მივედი, აი ბატონო პარტა, ბატონო გობა გული შემიწუხდა. პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარე საცხოვრობდა, როგორი მდგომარეობა ჰქონდა და ეხლა რომ უყურებ ძალიან ბევრს, აი ესე როგორ, ესე იგი ქვეყელყელავებიან და როგორ არიან, ესე რა განათლება ჰქონდა ბატონ თემურს, როგორი ეს პიროვნება იყო ეროვნული მოძრაობის, საოცარი პიროვნება, როგორ მეგობრობდით ბოლო პერიოდში და როგორ ვამბობდით იმას, რომ ის ამბობდა ჩვენ ამას შევსდით, თქვენ ამას შევსდით და აი მილიონა საქმე იქეთკენ, რომ რაღაც დიდი შერიგება დამდგარია. დიდი მადლობა. ოი გეუბნები. ბატონმა თამაზობაში გვიან გავიგე ტარიელ ფუტკარაძის ამბავი. ო, ნუ ხე ეს ხო გითხარით, რომ საოცარი ის იყო და ძალიან გვიან გავიგე. სამწუხაროდ ესეა რა და ამ დროს ახლა ტარიელიც ლადო ფუტკარაძეც, ის ტარიელ ფუტკარაძეც ლადო ცოფურაშვილიც, ეს ის ხალხია, სიგნატორები არიან, ეს ის ხალხია, რომელსაც ხელი აქვს მოწერილი საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტზე. ამისთანა ხალხს ყველგან აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში ხედის გულზე ატარებენ და ჩვენ იმას ვერ მივახციეთ, ჩვენ იმას ვერ მივახციეთ, რომ ის სათანადო დაფასება თუნდაც მატერიალური, რომელიც გვეკუთნის, ნამდვილად გვეკუთნის, ჩემი მოგონილი ხო არ არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, როგორი იყო ცით ბატონო თემური, სიგნატორებს როგორი ხელფასი ჰქონდა, პრეზიდენტის ხელფასი იყო ყველაზე მაღალი და პრეზიდენტის ხელფას პლუს 1 დოლარი, რომ ის სხვა ვიღაცა იყოს. ორი ჯგუფი აქვს ასეთი რა, სიგნატორებზე და მოსამართლეზე. და მოსამართლეზე. მოსამართლე, რომ სამართლებრივი ქვეყანა უნდა იყოს. არ ესა და ну сам сухаров то да там амас არუნდა კონდეს თურმე ყველა ქვეყანაში მასია амас არა არავითარ შემთხვევაში პენსიის ის რა ქვია როლი ხო ფუნქცია იმიტომ რომ შეიძლება თურმე იმუშაო თან კონდეს ხელფასი მაგრამ ეს გაქვს ну амас აღარ ჩივით амас აღარ ჩივით ეს ყველაფერს ვამბო სრული უღრადღებობა 31 წელი გადის იმის შემდეგ და თქვენ კარგად გემახსოვრებათ. შენც შემოკობა, კარგად გემახსოვრება, რომ ის არჩევნები, ის სხვანაირი არჩევნები. ერთი მოდი თქვათ, ის იყო საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. სადაც შედიოდა აფხაზეთიც და სამცხე-ხინვალი. და ამ მთელ ტერიტორიაზე რამხელა პროცენტი მიიღო და რამხელა პროცენტი მიიღო და ბრგვალმა 70% ეგეთ. ხო და რა ენთუზიაზმით მოდიოდა ხალხი. ვინც იქ იცი რა არის, მე ვერც წარმომედგინა რომ აქ შეიძლება იყოს რაღაცნაირი გაყალბება, რომელი გაყალბება, რომელ ფულზე, რომელ იმაზე იყო ლაპარაკი, ვის მოსყიდვაზე იყო ლაპარაკი, არავითარი მოსყიდვა არ მოსული არავის. რას ლაპარაკობდა? აი ესეთიებოდა რომ ინვესტორი. აი ესეთი ესე შემოვედით უზენაეს საბჭოში და აბსოლუტურად ყოველ ჩვენ გვერდზე იყვნენ კომუნისტური პარტიაც, იყო სახალხო ფრონტი და იყო კიდე მოიცადეს საიდან იყვნენ ისინი, ოთხი პარტია იყო. ხო, ოთხი პარტია იყო, აი კაკო ბობოხიძე და ისინი კიდე ცალკე სხვა იყვნენ. ხო, ისინი ის ბერძენიშვილი და ხო, ნუ ესენი იყვნენ 9 აპრილი თუ რაღაც ქვია. არ მახსოვს, საერთოდ ისინი ხო, პატა იმის პატაშვილის ის გუნდი. თედო პატაშვილის გუნდი მე შეიქმნა. კარტია 91 ეს მე შეიქმნა. ეს ჩვენთან ერთად იყო. და მე გამოვიყო. მე გამოვიყო. აა, სორი, ეგ თედო პატაშვილის გუნდი და მაშინ, ესე იგი ეს პარლამენტი, ეს უზენაესი საბჭო იყო როგორც აი ხალხის სამსახურში. მე ერთი წამი ვერ დამიჭერდა ადამიანის სახლში. ხან იმის საქმეზე მივდიოდი, ხან იმის საქმეზე მივდიოდი და თან როგორც ცი თელიგული, აბა როგორ მეთქე ხალხმა ამირჩია.
ხო, მოვედი, ესე იგი მე უნდა ვიყოს ხალხის სამსახურში და ყოველგვარი იმის გარეშე იყო ეს რა რა ვინ ფიქრობდა რამეზე. თავი იყო რა იცი რომ ადამიანს უნდა ასიამუნო, იმან მოგიყვანა შენ და შენ იმას უნდა ემსახურო. აი ესა. ძალიან ის არის რა, ძალიან მართლაც არის. კიდე მერე ფეთქვის თავის მოსაზრებას მართლა ბატონო გობა თქვენ იდეას მოუჭერთ ფასი შეგრევის. აუცი პირველში ბატონო თეურ მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრა თქვენ რო შემომეხმიანეთ და რო გამანდეთ თქვენი სურვილი რო ეს თემა უნდა წარმოწეულიყო კიდე გეუბნებით ძალიან ისე განვეწყვე რა შინაგანად რატო იცი არ დაგიმალო პედაგოგი გეტყვით არ მეგონა რომ კიდე იყო ვიღაცა ჩემს გარდა ადამიანები იყვნენ ადამიანები რომლებიც გულთან მეიტანენ აი ამ პრობლემას რასაც უკვე ამდენი წელიწადზე ვამო და ბოლოს ახლა ხელი არ ჩამიქნევია მაგრამ ვიფიქრე რომ რაღაცა შეიცვლება და მე გავაგრძელებ თქო 2015 წელს შეიქმნა პარლამენტართა პალატა მოგეხსენებათ პირველი წიგნი თქვენ ყველას აქვს ის წიგნი რომელიც გამოუშვით თქვენი მონამორჩილის ასე ვთქვათ მეცადინეობით და 1221 დეპუტატი იყო იქ. იმის შემდეგ კიდე რამდენიმე პარლამენტი, ორი პარლამენტი და ოქროს წიგნი აქვს ვერცმაკეს. ხო და ეს შევქმენე წიგნი და მე მეგონა რომ ეხლა ისეთ რამს გეტყვით რომ შეიძლება გაუცებული დარჩეთ რა რომ და მე მეგონა რომ ამის მერე კიდე გაგზელდებოდა პალატა თავის საქმეს გააკეთებდა და ასე შემდეგ ასე მაგრამ ეხლა პარლამენტის თავმჯდომარეს რო მიუტან ამ წიგს დიდი იმების მერე შეხვდები და რო გეტყვის რომ აი ეს მე არ მაინტერესებს დღეს რას გააკეთებ რო გეტყვის მე იქ უკვე დამთავრებული მაყოლებს ეგ როგორი ვარიანტია იცი? დამთავრებული კი არა, იქ უნდა დაიწყო ბრძოლა. ხო, არა, იმასთანავე დამთავრებული. რა თქმა უნდა, მაშინ. იმასთანავე დამთავრებული, ბრძოლას დაიწყე ბატონო და რაბა ხო ის? ჩვენება მე ბრძოლი ხარ საიდან მოდიო და როგორ ხო ის, ხო? ამიტომ გაუგებარია, აი ახლა თქვენ ხო ხართ ეგრეთ წოდებული ხელის მომწერები, ხო? ამ ხელა პარლამენტარიზმში ეს მაინც წინახაზია. თქვენ იყავით კომპარტიიდან, მე იყავით ქენ ხარ გვალი მაგედიდან ოცნება მე მაჟორიტარი მე ვარ ხო მე ვარ მოქალაქე კავშირის დაახლოებიდან და გარდაცვალებამდე წვლილი აბა წავიდეთ პარლამენტში ვინმე შეგუშვებს არ უნდა შეგუშვებს პარლამენტის წინა მოწვევის თავმჯდომარეებსაც არ შეუშვებს ხედავთ რა დონეზე არის დევალვირებული საქართველოს პარლამენტარიზმი იგეთ რომ სი პარლამენტის წევრს აუშვებენ როდესაც მეოთხე მოწვევის პარლამენტში როცა მე ვიყავი დეპუტატი, მაშინ შევიტანეთ მოხლე და წინა მოწვევის პარლამენტის წევრები პრობლემა შედიოდნენ. არა, როგორ არის? ცი, აი მაგ ეხლა ერთი დაყავს. ხო, ერთი და მაშინ დაკრონობა ასე იყო. შეუზღუდავათ. შეუზღუდავათ. რატო იცი? სურვიზახე. ხლა აი მოვიდა დავუშვა და აი ბატონი თემური, ხო? ბატონო დადგეს. ჯერ ერთი პარლამენტში რატომივა? წინამოწვევის დეპუტატი თუ რამე გადაუდებელია აუცილებელი საქმე რატომია სასეირნოა იქა თუ ეს გასართობია ხო ისე იგი მიდის იმის გამო რომ ვიღაცას ჭირდება ვიღაც ინტერესები უნდა გამოხატოს ხო შეუძლებელია ამიტომ რატო ზღუდავ შემამოწონებული მე ესე მოხდა რომ ეს შეიცვალა ბოლოს ჩამოიყვანეს ერთზე წინამოწვევის და მე ასე გააკეთეს რომ ეხლა არ უნდა რომ წინამოწვევას ხო წინა როგორი ცი აი მაგალითად ვიყავი 2012-დან 2016-მდე 16 წლამდე ხო? ჩემი ამოიწურა, მე უკვე აღარა ვარ პარლამენტარი, მაგრამ შემდეგ მოწვევაში, შემდეგ ერთ მოწვევაში მე შემიძლია შესვლა. პირველი პარლამენტი რო არ არის, ანუ ჩვენი პარლამენტის წევრი ვარ შეუძლია შევდო მე ვიციეს, მივედი ერთხელ რაღაც რიონის ხეობასთან დაკავშირებით. არა, ეს არის. ხო. იმას. ეხლა გავაგრძელებ რა, ესე იგი. გავაგრძელებ. ხო, როგორი სიტუაცია? იმას ვამბობდი, რომ მე ეს შეიძლება და არა, მე რაღაც გამოსვლები და ისო და ისო, მე საერთოდ აუგრძალეს. ოპერა აღარავის აღუშებდნენ სამწუხაროდ ესია და ეს საკეთი განმოსაცოლებელია მე დავიწყე თავიდან ერთად ბატონ თემურ რამოდა წელა მე დავიწყე საუბარი იმაზე რომ ყოფილი დეპუტატი სულ რა მოიხსენენ ყოფილი დეპუტატი ეუბნები ადამიანები ყოფილი დეპუტატი არ არსებობს შენ თუ ამბობ რომ არის მეოთხე პრეზიდენტი მესამე პრეზიდენტი ტვინი გაგვიბრუნდეს ამდენი ნომრები და იმევით მეორე პრეზიდენტი ისე ხო შენ მამოცხონებულო გაიგე რა თემსოფლიოსო ეტარებინო იქ არის პირველი მოწვევის პარლამენტი, მეორე მოწვევის პარლამენტის წევრი, მეოთხე მოწვევა, ასეა, მიღებული ასეა კულტურა. აი თქვენ იმას გავაგრძელებ ბატონო თემურ, რას ვთქვი, ხო? აი მარტო არ მივიდიო ღრმა ევროპაში, სადაც უდიდესი მრავალსაუკუნოვანი ისტორია ხო პარლამენტარიზმი. აი მივიდიო ბალტიისპირეთში. ბალტიისპირეთში რო ჩადის უნდა დელეგაცია პარლამენტის თავმჯდომარეს ხო ყავს წარმოდგენილი თავის ეს ხო პარლამენტის
ასე ვთქვათ, კოჰორტა ფრაქციები და ასეთას, ხო? პარლამენტართა ეგრეთ წაი რა შევთქვით, ხო, პარლამენტართა, ნუ პალატის გავსი რაც ორგანიზაცია, იქ ყავს წარმოდგენილი, უნდა რომ მე ამის თამომავალი ეგ როგორ არის, ცი? სახშირო სტუბარი მოგივოდა, იმას რომ დამალავ წინაპრებზე, შობლებს და იმას, ეგეთი ვარიანტი ხო, რომ დამალავ. ესენი მალავენ ეგეთ ამის, აბრუნა თითქოს ესენი აღმოცენდნენ გუში და გუში წინ არაფერი არისო. ეს არის ძალიან ცუდი. ამიტომ თქვენი ინიციატივა რაც გქვით, ბატონო, მე გააჟღეთ, ეს არის ძალიან კარგი. კიდევ გეუბნები, ჩვენ ოფისში სადაც ჩვენ გვაქვს ფანტასტიკური პირობები გვაქვს იმისთვის რომ შევიკრიბოთ და შევხვდეთ იმ დარბაზში ფანტასტიკური პირობებია თავისი რადიო ოფიცერები თავისი იმები არან პარლამენტ თქვენ რა თქმა უნდა იქნებით პალატის ეგიდით ჩავატაროთ ეს ძალიან გამიხარდება თქვენ იქნებით წამყვანი როგორც ისა პარლამენტზე და ვიც არიან წინა პარლამენტში ფირსეული ხალხი სამწუხაროდ რამდენი ახლა წაანას თქვენ ბძანეთ რომ კიდე გარდაცვლა დღე კვირა არ გადის რომ არ წავიდეს აბიტურიენტ სამ კორონავირუსის პირობებში ძალიან ბევრი ხისეული ადამიანი და ძლივს მივახწე იმას რომ პარლამენტის საიტზე თუ მოახერხეთ რომ დაიწერება ხოლმე გარდაიცვალა ეს და ეს გარდაიცვალა და ეს და ეს გაიგე ძლივს მოახერხეთ ბატონო პაპა ძლივს მოახერხეთ რომ გაიგონ ადამიანებმა გაარკვიონ რა რომ რა ეს ცუდი ამბავი რომ გაიგონ ამიტომ ძალიან კარგი წარმოწება და ამან უნდა მისცეს ბატონო თებრო ალბათ დასაბამი იმას რომ ეხლა ზოგიერთს რა გონია იცი რომ მივდივარ ველაპარაკეთ რატომაც გონიათ რომ მივდივართ იმიტომ რომ პენსია მოვამატებინოთ. აი ესეთი მეშშანული რაღაც მელკანტინური საქმე. იმას კი ვერ ხვდებია რომ პარლამენტარიზმი არის წამყვანი ქვეყნის ინსტიტუციურ მოწყობაში პირველი არის პარლამენტი. ჩვენ ხო საპარლამენტო რესპუბლიკა ეს არის პირველი. მე ამას მოყვება სხვადასხვა სამწუხაროდ ამის დევალვირება რომ მოხდა სამ კიდევეუნები გამოდიხარ ქუჩაში და პარლამენტის წევრები ვიმალებია რა თქვენ ბატონთები წაგან თქვი ურთიერთობა და კაი დამოკიდებულება და პატონაც თქვა ხო? იმ პარლამენტში მე რო ვიყავი, ხო? იმ ერთ მოწვევ, ნუ ეგეთ რამის სად იყო რო ოპოზიცია მე რა ოპოზიცია სხვა ის იყო. ჩვენ ეს ბიოლოგიური ზიზღი კი არ ქონა. ბიოლოგიური ზიზღია ერთმანეთთან ვეღარ იტანენ და ამით ქვეყნის საქმე ზიანდება იმას ვერ ხვდებიან, თორე ის სენ სხვა მოწოს, ეგ სხვა მოწოს, ქვეყნის ინტერესი ირღვევა, იმიტომ რომ პარლამენტი თუ არ არის კვედუნარიანი, პარლამენტში თუ არ არის იმაზე პრობლემებზე საუბარი და ჭიდილი, რაც აწუხებს ხალხს. დამთავრებული ის აღარ არსებობს ხომართალია. კობა, ჩემო საყვარელო, რა შეიძლება ეს ამდენ თემურბა? ეს უნდა დაიძლიოს. რა, იცი, ეს უნდა დაიძლიოს და მე რა შეიძლება ეს საქმე. ძალიან წინ წამოვიდა რაღაცა მომხმარებლური მომენტები. გესმის? ეხლა კობა თქვა რომ ეხლა რომ მიდიხარ რომ მივდივარ თუ რატომ ხარ გონიათ რომ მე პენსიაზე და პენსიის მომატებაზე იმ არა ვერასოლე არ არის არ ამაზე ლაპარაკი სულიერება არც უნდა ჭირდებოდეს თვითონ დააკეთებდნენ სულიერება დაიკარგა სამიგე სულიერება დაიკარგა ყველაზე დიდი უბედურება ეს არის და ამ სულიერების სულიერება რომ დაიკარგა ეს ჩანს უკვე მე ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი რომ ეკლესიის საყურთა მიმართ წავიდო და ასეთი შეტევა გესმის? ხო და აღარ დარჩა არაფერი ქვეყანაში. აი ეს ის ადამიანი მოსე, ესე იგი ეკლესიას რო ურტყავ, ხო? ესე იგი რომელ სულიერებაზეა ლაპარაკი? რომელ სულიერებაზეა ლაპარაკი? გესმის? ხო და ნუ არ ვიცი რა, რაღაც საშინელ სიზმარში მგონია თავი ხანდახან რა. ნუ თუ ეს საქართველო ბატონო ბაატა. აი ძალიან მარტივი ბატონო, ძალიან მარტივი რაღაცას ყავს შვილიშვილი. ჩაქმედიზე სופრო შულიშული ყოს მინდა რომ კარ ქართველად გაიზარდო და რაც შემიძლია ვერ ვეუნები მიმართულება სწორებას რომ აი სად შეიძლება აი სად რაზე უნდა გააკეთო სწორება ჩვენ ბავშვებას ზოგს კოსმონავტი უნდა და ყოფილიყო ვიღაცას უნდა და ჩემი უფროსი ძმა მაგალითად გენერალი ეხლა წელს ასე ეჭედა უნდა ყოფილიყო სამხედრო და ჩვენ ახლა მოვდივართ რა ანუ ჩვენი გენეტიკურად ვიღაცა ოფიცერი იყო სამხედრო ეხლა სამხედროც დევალვირებულია, პოლიცია დევალვირებულია, უსაფრთხოება დევალვირებულია. მეცნიერებაზე საერთოდ საერთოდ არ ის. აი ხო მე მარტო მაგას მოვიყვანე. მათემატიკურზე აი ხო ელემენტარულად რო შევიდეთ უნივერსიტეტში, ხო? აი რამდენი კაცი? მე მეკვი დაგე რა მე ხო მე მაგსაქმე მე ხო უნივერსიტეტის ისა, ხო? და რომ გეუბნები. წეს სამი ადამიანი იყო ქიმიურზე მარტო. ჩააბარო. ერთი კიდე გეპეში, ერთი უნივერსიტეტში სამი. ესე იგი, საბუნების მეტყველო მასშტაბებელიც აღარ დარჩება საერთოდ. ესე გამოდის რომ ვიფიტები და ოშმარია და ვიფიტებით იმიტომ რომ აი ამ სოციალურ ქსელებში რაც გლობალიზაცია მოიტანა საშნელება ჩვენ პრაქტიკულად აი ამ სოციალურ ქსელების ეგრეთ წოდებულ გულაგში ვარ ჩავარდნილი რა იქ ჩავი ახლა ის აღარ არის გულაგები რაც იყო ესმის ხო აი ეს უარეს უარეს გამოშტერებული ადამიანი უკვე თავიდან ბოლომდე და გამოფიტულია სულიერების კი ბატონო ხო და
ყველაფერი მე თავიდან მოდის ხო? თავიდან მოდის და თავი და თავი ბატონებო არის პარლამენტი, ვინც წერს კანონებს, ვინც უკეთებს ზედამხედველობას და თუ პარლამენტი უარგისია დამთავრებულია ყველაფერი რა. ხომ ეს ახეთ აბსოლუტურად. აქედან იწყება ყველაფერი რა. Ну, а როგორ სერიოზულ თემებზე წავიდა და თქვენ ისეთი რომ წამოძიეთ, აგერ გააგზელა მე ბატონო, თქვენ დაიწყეთ და ბატონო კობონ გააგზელა. რაზე იდგა ქვეყანა ადრე? მე ასე რომ ვიყავი ბავშვობაში ხედავდი რომ მეცნიერება, უნივერსიტეტი, ეკლესია და შემოქმედებითი კავშირები. ეს იყო ისეთი რამ რომ ცეკას პირველ დივანს ეშინოდა რაბა მწერალთა კავშირი რომ შეიკრიბება რასაფრთხვის იქ რომ რეზო ჯაფარიძეს ჰქონდა მწოვე გამოსვლები აკაკი ბაქრაძეს ჰქონდა მოხრან მაჭავარიანს და აბა რა ზანზარებდა თელი ქვეყანა ეხლა რა მოხდა ესე იგი შემოქმედებითი კავშირები გაანადგურეს მეცნიერებას კლუბად აქციეს და პრაქტიკულად არის ესე იგი იგნორირებას უკეთებენ უნივერსიტეტის ფუნქციები დაკარგეს. კიდე კარგი რომ აღდგა სპორტული უნივერსიტეტი. კიდე კარგი. კიდე კარგი რომ აღდგა. ის პატარა ერთ ფრაგმენტია რა, ერთ ფრაგმენტი. არა, კიდე კარგი რომ აღდგა. სხვა განახირა. ხო, ჩვენ აღარ გვეყოლებოდა მწუხნელი არ გვეყოლება. ხო, მაგრამ მათემატიკა რაც ჩვენ დაიწყეთ და აღარ გავდენა, არავინ არ არის უკვე რა, წარმოუდგენელი რამ არის რა, ნუ აი ხოგეუნებით ისეთ სიტუაცია და მე საერთოდ მოდივარ ლუბო ვაჭრიძე ჩემი მასწავლებელი მათემატიკის, აი დღესაც ხატად მყავს და წელიწადში ორჯერ მივდივარ მის აპლავზე, იმიტომ რომ გვასწავლა საოცარი რაღაც პლატონი ამბობდა, ლექს ვერ დაწერთ, უბრალოდ მათემატიკა არიციოდა. გდავიწყეს ქვეყანას, რომ ფიქრი დაიკარგა უკვე ქვეყანა. აი, უკაცრავ ბატონო, ნებისმიერი საშუალო დამთავრებული. კომაროში ხო ვსწავლობდი? არა, მე ვსწავლობდი, მაგრამ თაიში ვიყავ. ნებისმიერი გააჩერე ახლა, სკოლა დამთავრებული. და მეც კალამი დაუთხარ ფესვი ამომიღეთ ხო დაუშვათ 239 ფესვი ამომიღეთ კალკულატორის გარეშე არ არსებობს არა ეს ხო აზორტვინთან აზორნებასთან არის თქმა უნდა გარდა მაგისა ახლა ჩემი გოგო მეუბნებოდა რომ მამაო ამიხსენიო რა ისტორიაო რა ისტორია ამიხსენე ხო ისტორია ხო ბიჭო ისტორიას ახსნაობდა გასო ამიღე გადავშალე ციგნი ვკითხულობ წერია მარა არაფერი არ წერია გამიგე ეს ხო უნდა მოახერხო გამიგე დაიმახსენე გამიგე ვერ ახსენე გამიგე ამოცანები ამოცანები ჩემი ნუ ახლა რომელი წელი იყო ახლა სადღაც 2000-იანის დასაწყისი იყო ამოცანები მათემატიკის ციკში როგორი იყო ცი ამოცანა კი არ იყო გამოცანა იყო და ადრე იმ საბჭოთა პერიოდში უმაღლეს დონეზე იყო საშუალო განათლება. საოცარ დონეზე იყო საშუალო განათლება. ეს იყო გერმანული მოდელი, რომელიც რატომღაც ამბოღებული არის და რა მოდელი არის ახლა არ ვიცი, არც მე მგონი არ არსებობს ახლა ამ მოდელს არა. ინგლისელებმა გადაიტანეს უკვე საბჭოთა რაც იყო ანუ ეს გერმანული მოდელი. კარგი, ხო, კარგი. ისრაელმა გადაიტანა ჩვენ ფინურ მოდელზე ვლაპარაკობ დიმიტრი უზნაძის ქვეყანაში. დამოუკიდებელი საქართველოს პირველი განათლების პროგრამა დაწერა დიმიტრი უზნაძემ და განათლების საერთაშორისო ცენტრში ჟენევაში მიჩავედი, მითხეს რომ აქ რა გინდა თუ ჩვენ გვინდა რომ დიმიტრი უზნაძის განათლების სისტემა იყოს თელ სოფლიოში გაუცემული და რჩი ჩამოვედი ბატონი ავთანდილ ნიკოლეიშვილი გახდათ რექტორი თხოვე და ერთმა მისმა ძმამ ამირან ნიკოლეიშვილმა წინვალე პიროვნება დაიცვა დისერტაცია ჯავახიშვილის ჩვენ ინსტიტუტში გაუცემული დავრჩი რა რეფორმა ქონდა დაწერილია დიმიტრი უზნაძეს განათლების ანუ 18-21 წლების თავრობის პირველი სარეფორმოს დაწერა მე მეუბნები ბიჭო გამოაქვეყნეთ ის რა ნუ თელ მსოფლიოში მე გავიგე სამწუხაროდ რო ჩავედი ჟენევაში აქ არავინ არ წევს და ფინურ მოდელზე გადავდივარ თუ რა თქმა უნდა ეხლა არ დავასახელებ იმ ადამიანს და ვის უნდა 20000 იყო ესეთ თამაში თუ გაგზავნა ხო და ერთ-ერთი მოწვეული სტუმარი სტუმარს ეკითხებიან 18 მილიონში რამდენი ციფრია რამდენი ციფრისგან შედგება 18 მილიონი და ზარი ახლობელთან წარმოიდგინე ახლა ეს ხო არა ნუ დონე ნუ ჩვენი სინამდვილე ეგ არის ბატონო ბაცა ჩვენი სინამდვილე არის ასეთი ასეთ გორვარობაში დევალვირებულია ყველაფერი განათლების ზონე არის ჩასული და როცა განათლების ზონე დაბლა ეს მეცნიერებს ეხლა მე ეხლა მეცნიერთა იმას წარმოვადგენ და ჩვენ უკვე მივდივარ ბატონო რა აღა ორ კაკალი კაცი დავჭით რო ითქვია რა ასე ეხლა ჟარგონულად ძალიან ცოტა დავჭით ხო რა შეიძლება საქმე იცი რა მეცნიერებაზე მელაპარაკები ვინ მოვა აი მე მინდა რომ წამოვიდე ეხლა უნივერსიტეტთან ჩემთან წამოვიდე და ვინ მე ახალგაზრდას დავუთმო ჩემი ოთახის არავინ არ მოდის 300 და 300 400 ლარზე ვინ მოვა ადამიანო ვინ იმუშავებს
ვის უნდა? აი ეგ ვინ იმუშავებს? იმან ოჯახი ხოლმე დოქტორი, კაცი, პროფესორი და 300-400 ლარი. აბა იგივე ხდება ხელოვნებაში, შემოსავალი. ხელოვნებაში ხდება. ყველაზე მაღალი ხელფასი ახლა მე ხო დოქტორს და პროფესორს 560 ლარია, ხო? ამას ის სანამ აქამდე მოვა ის რამდენ რო ეს არაფერი არ არის, რატო ამბობ, იცი? ეს პრაქტიკულად ნიშნავს, რომ წვითავთ ახლა ბატონი თემურის გეზი, რომ აი ეს მეცნიერები, იმიტომ რომ ყველა ნორმალურმა და ჩვენმა იცით რომ სათავე არის აქ, რა თქმა უნდა. ტვინმა, ტვინის პროდუქტია, პროგრამები, ტვინის პროდუქტია, გეგმები, ტვინის პროდუქტი არის, კანონები, ყველაფერი აქედან მოდის და თუ ტვინებს არ მიხედე და ალბათ არ მოусმინე, ჩებით მარტო ეს ვულგარული ემოციების მატარებელი პოლიტიკოსების შეყურე. და თენი უბედურება ეგარი, მეტი კი არაფერი, კაცო. და თან და წავიდა ყველაფერი, რა წავიდა. ზუსტად იგივე სიტუაცია არის მეც იმაში, რა ქვია, ხელოვნებაში. ზუსტად იგივე სიტუაციაა. ესე იგი, ხელოვანი კაცი, ესე იგი, ნუ ამ მასზე გაჭირებული კაცი მე არ ვიცი ახლა. საშინაო. აბა კიდევ კარგი რომ ამ ხალხს ეხმარება ბატონი ბიძინა. ეხმარება, გაიგე, მაგრამ ცოტას. მაგრამ ცოტას. ის ცოტაა თუ ბევრია? ის 5%-ის ბოლო იმას იზამს, გადაღოა ეს რა ქვია ეს როგორ მონდომება, ხო? და ბატონი ბიზნესი საქმე არის, სახელმწიფო საქმეა. ეს სახელმწიფო უნდა გააკეთოს, ასე რა ბატონთან. მე რა შეიძლება? სახელმწიფო უნდა გააკეთოს. მე ხო მახსოვს. ეხლა მე როდესაც ჩავაბარე ინსტიტუტში, მე არ მქონი არასოდეს ის სურვილი, რომ ესე იგი რომ დავამთავრებ, მე წავიდე სადღაც იმაში, ჰოლივუდში თუ სადღაც იმაში და იქ ვიმუშაო, იმიტომ რომ ისეთი გარემო იყო ხელოვნებაში, თეატრში ისეთი გარემო იყო, რომ ისეთი აკეთკე რას დავამაგებ, რამდენი ხანი ვჭირდებოდა ბაკურას ღორებზე, რომ ამეღო ბილეთები და რამდენჯერ ყოფილიყავს ამ სპექტაკლებზე და რომ მოდიოდა ხო? ჩვენ ხო ეს ხო ჩვენ თვალწინ მოხდა. ეხლა აი არ დაიწერა აი თუმანიშვილის იმაში ხო ეს საოცარი რამე იყო ეხლა. ვეც გააგებინებ ეხლა ხალხს. კობა არ დამიჯერებ. არ დამიჯერებ რა ეხლა რასაც მოუყვები. ვართ იმაში რა ქვია ლონდონში. ეხლა უმაღლეს იმათ კატეგორიად და საერთოდ მწერლად ითვლება შექსპირის თეატრი. სადაც ლორენს ოლივია და ეს ხალხი იმაშობს. აი ხავართ ახლა ლონდონში და ვითამაშეთ დონ ჟუანი ვითამაშეთ და ბაკულას ღორები ვითამაშეთ. უკვე წარმოიდგინე, უკვე სამ დღეში უნდა დავბრუნდეთ საქართველოში. ამ დროს მოდიან ჩვენთან შექსპირის თეატრიდან მსახიობები და გვეპატიჟებიან თავისთან, თუ შეიძლება ხვალე 12 საათისთვის მოგზენდეთ ჩვენთან. Ну, შექსპირისთვის ახლა ვიქრობთ რა, არ ვიცით ახლა რა არის, ალბათ რაღაცა კარგი სპექტაკლია, უნდა გვაჩვენო. მივედით და რას გეუბნებიან. თუ შეიძლება ჩაგვიტარეთ მასტერკლასიო, რა სავარჯიშოების გაკეთებინებთ მიხეილ თუმანიშვილიო, რომ აი ის საოცრება, რაც ჩვენ ვნახეთო, რომ ჩვენსო რაღაცნაირად აგვთვისოთ. რომელი წელი ეს? ეს არის რომელი წელი, იცი? ალბათ 88 ან 89. აი ეს პერიოდი ხელ თუმანიშვილი ამ ხელა პერიოდი გესმის? აი ამას ხო ესე იგი პირველად ყვები ესე საჯაროდ, იმიტომ რომ ნუ არავინ არ დაიჯერებდა. კარგი, ეს ესეთი რამეები ჭირდება და ძალიან მიხარია რომ მერაბ ბირძენიშვილი, რეზო ჩხეიძე, ანულ გეგეჭკორიე, ანზორელ კომაიშვილი დგანან ამ ტელევიზიის იმ რომან ურუა სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარე წარმოგიდგენია, როგორ ესე იგი თემურ გუგუშვილი, გივითოიძე, ჩვენი ტარიელ ხარხელაური, ომარ ხეიძე, ა ესენი დგანან, ამიტომ რომ გაგიკვირდა თქვენ ამად რა, თუ ყველა არ დაუდგა გვერდი და არ მიეხმარა რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, თან ახლა რა უნიკალური ფოლკლორი, ჩვენი ფოლკლორი, სატარებელი ხარ. ყველაფერი, კაცო, ყველაფერი. ეხლა იგივე იმაში ავიღოთ, ოპერა ავიღოთ, ხო? ესე იგი რამდენი ვარსკვლავი ყოლია ჩვენ? რამდენი ვარსკვლავი ყოლია, რომელსაც იტაცები, გამიგე? იტაცები. დიდაკაცები. ეს ინერციით მოდის ჯერ კიდევ იქიდან. აბა როგორ? იქიდან წამოსულა ინერცია. ის შლეიფია. ნისიკიდან, ნისიკალიშვილი, ნისიკალიშვილი.
აი მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო საოპერო თეატრში რო არ ყოფილიყო ეს პანდემია და რაღაც და მაინც პერსპექტივა რჩება ეგეთ და ერთ-ერთ უპირველეს დირიჟორთან მიწვეული და ნახა მან და თქვა რომ საქართველოსში ასეთ ხალხი თუ ყავთო და აი პატარა რაღაც და მსოფლიო ემათ იქცევა ვა ესეთი მე თვითონ მოვისმინე ეს მე სხვისგან კი არ ვიცი მას მოვისმინე ეს ყველაფერი და როცა ასეთი ტალანტები იყოს ქვეყანაში როგორ შეიძლება რომ ასე ცხოვრობდეთ აი ასე იყოს ისე უნდა გაგაკრიტიკო ბატონო პაატა იმ 5% სულ აქვს ეს ფული მიხმარება ბატონო ის 5% უნდა იბძოდეს რო თე ყველას ხონდეს ეს აი მე ქუთაისში ვიყავი ბატონი ბიძინა არ ეხმარებოდა თბილისის გარდა არც თეატრებს ქუთაისის თეატრში ქონდა უკეთესი მდგომარეობა ჩვენ მე ვაკეთებდი ამას მე ვიყავი ტრაბახობა და ვეუბნები ყველას არავის დამადლება არ ჭირდება პაატა ბარათაშვილი ნონა გაფინდაშვილი რომან რურუა ძალიან მილიონერები უნდა იყვნენ ნორმალურ ქვეყანაში ამათ არავით არის კიდე ერთხელ ვიმეორებ ჩვენ გვინდა ისეთ სისტემა ეს არის მეცნიერების ისა რომ ვის უნდა გქონდეს სათქმელი რომ პაატა ბარათაშვილი და ეს მსახიობები დიდები რო ყავს და მეცნიერები ამათ ხელისუფლება ფეხქვეშ უნდა ეგებოდეს მე ვიმეორებ ამას რომ აი თქვათ ქუთაისში თქვათ ეს ხო იყო არა აი ჩავიდეთ ახლა თეატრში და უთხრათ ახლა თეატრს რომ როგორ როდის უკეთეს მდგომარეობა ქონდა რა თქმა უნდა მაშინ მე ვამბობ იმას როცა მე ხალხს მე მახსოვს თქვენი მეორობის პერიოდში თქვენს ისკულზე ვასხავთ ხალხს თქვენი მეორობის პერიოდში ქუთაისში სამარშუტო ტაქსი ღირდა ან 20 თეთრი ან 30 20 თეთრი 20 თეთრი აგა იქ როდესაც აქ ყველგან ღირდა 50 საწვავის საზაღებოდ მოდიოდნენ იქ და ამას ვეუბნები მე დღეს რომ ბიჭო წამოდი როგორ ვაკეთებდი მე ამას ნახეთ და ესენი აგეთ გებძვია მე ხო არაფერი არ მინდა კაცო ქვეყანაში სიტუაციის შეცვლა შეიძლება უბრალოდ აი ეგერ მინდა გაჩვენოთ ის ერთი რამ არის ბატონო პაატა უბრალოდ ჩემი მოსაზრებას ვამბობ რომ აი ქვეყანაში რა მოხდა იცით რომ ყველას გონია რომ სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი არის ქვეყნის გადარჩენა მეცნიერები ამბობენ და მე ამაზე ვიყავი ყოველთვის ამაზრზე რომ განვითარების ბიუჯეტია მთავარი. დღეს სოციალური ბიუჯეტი რას ნიშნავს? ნახეთ, 1 მილიონ ადამიანს საქართველოში აძლევენ ფულს სიდუხჭირის გამო და 1 საარსებო. საარსებო და 1 მილიარდი ხარჯება ამაზე. ჩვენ მეცნიერებმა გავაკეთეთ, ან მეცნიერებთან გაკეთეთ ანალიზი, რომ ამ 1 მილიარდით ან თუნდაც ბატონმა ბიძინა 7 მილიარდი დახარჯა მთლიანობაში დიდი ფულია 7 მილიარდით რო სამუშაო ადგილები შექმნილიყო 1 მილიონი ადამიანი იქნებოდა დღეს დასაქმებული 3000 ლარი და მეტი ხელფასი ამიტომ ჩვენთვის ფული ამ ქვეყანას ფული უფუნობა კი არ აქცევს ამ ქვეყანას აქცევს ფულის სწორად გამოყენების ან ის რა არსებობს ჩვენთან მექანიზმები რა არსებობს დღეს ახლა გამოდის ერთ-ერთი მერი და სკოლაში ჩვენთან იქნება ყובה უფასო აი მკითხულობენ მსოფლიოს რომელიმე ქალაქი მაჩვენეთ ну вот არ ვინდეთ რომ არჩევნების წინა პერიოდშია და თქვა მაგრამ აი თბილისში თუ იქნება სხვა ქალაქებში რატო არ მაგრამ აი ხო ახლა მაგაში შეგდავები მე ერთი რამე მინდა გითხრა რომ ქუთაისში მაგალითად პირველ მეექვსე კლასში ჩვენ გქონდა უფასო ქვება ამას ვაკეთებდი მე და თბილისის ბიუჯეტიდან ანუ ცენტრალური ბიუჯეტიდან ერთ-ერთს არ ვიღებდით ერთ-ერთს აი მე ყველას ვეუბნებოდი მაშინ რომ იყავით დამოუკიდებლად თქვენ ამ იმას და გააკეთეთ კი ბატონო ასეთი რა მე არ მინდა დღეს ამ დეტალებს შევდე უბრალოდ მე ვამბობ რომ აი როდესაც 1 მილიარდს ანუ საქართველოში 4-5 მილიარდი იხარჯება იმისთვის, რა ქვია, პენსიონერებისთვის. 1 მილიარდზე მეტი იხარჯება ასე გაჭირებულებისთვის. 2 მილიარდზე მეტი ხელფასი ეძლევა ხელისუფლების წარმომადგენლებს. და ესე იგი, რომ გაყვე მედიცინა ყველაფერი ეს რო ნახე განვითარებაზე რჩება მილიარდი კი არა, მილიონები. მაშინ როდესაც ამ ქვეყანაში მეცნიერული პროგრამით შეიძლება განვითარებაზე დაიდოს რამდენიმე მილიარდი და ქვეყანა მოისუნთქოს. გერმანელებმა რა გააკეთეს? ერქარდი რეფორმას რო აკეთებდა, მაშინ რა ნახეთ როგორი გადაწყვეტილება მიიღო პირველი, აი უნიკალური ხომ? 400 პროდუქტი ჩამოწერა, რომელსაც ჭირდებოდა, რომელიც ხალხ ჭირდებოდა და უთხრა. აუცილებელია. აუცილებელია უთხრა, ვინც ამას აწარმოებს, გათავისუფლებთ გადასახადისა. დაიწყო დიდი ეპოქა დაიწყო. ეს იყო პირველი ნომერი, რომელიც ერქარდმა ეს. აი ახლა რას თავაზობ ჩვენ აი აგერ, ვთქვათ აი ხალხს ხო, ვეუბნებით რომ აი რომ იქნება გადაცემა, ხალხს ხვეძლება, ფული ხვერგება ჩვენგან არა, მოიტანა ადამიანმა ბანკში ჩაგაბარათ ფული და ამაზე გამდიდრდა ბევრი ვინმე და პარლამენტებში არიან და ვეუბნებიან ხო? ეუბნებიან რომ
მიეცი საგადასახადო ვაუჩერი იმ ფულით, მე შეიტანა ჩემმა მამა, მამაჩემს 10000 მანეთი გონდა შეტანილი თავის დროზე და იმ ფულით დარდით წავიდა რომ ნუ თქვა რაღაც ხო თქვენს მიმას გონდა წინაპარს ვიღა და ლაპარაკია იმაზე რომ თქვა ის რამდენი დოლარიც იყო მაშინ იმდენი დოლარი შესაბამისი ლარის ვაუჩერს იღებ ეხლა და ამ ვაუჩერით თუ იწება ახალი სამუშაო ადგილი როლს არ ეხება ეს ესე იგი გადასახადის დაფარვა იმან გადასახადისგან გაათავისუფლა აქ ეუბნებიან რომ შენ სამუშაო ადგილს გნი და აი ეს რო გაქვს ეს ვაუჩერი ვიდრე ეს ვაუჩერი არ მოიწურება გადასახადს არ იხდი ესე იგი რო უნახეთ ბუმი იქნება ქვეყანა ვინ არის ამის წინააღმდეგი მსოფლიო ბანკის სავალუტო ფონდი რა თქმა უნდა წინააღმდეგი რა თქმა უნდა იმიტომ რომ გამონებული უნდა გამონებული ხარ ფულს გაძლევს და კრედიტორი არის გაგდევინებს ამიტომ არის ჩვენი ისინი მე ამ წიგს შეთხოვით არ შევეხეთ წერა უბრალოდ მინდა გითხრათ ის მიმართვა როგორი გქონდა ინახეთ როგორი რამეები წერია მაშინ და მე ვამბობ რომ მე ვარ ინიციატორი ამის მე დავწერე მთავარი მე და ბატონმა ტარიელ ფუტკარაძე მიმუშავეთ და მე ძალიან ბევრი შეხვედრა მქონდა ყველა წინადადება ჩაიწერე როგორც ითქვიან ინახეთ როგორი რამეები წერია 91-ნა საქართველოს ფაქტობრივად საავადმყოფო მდგომარეობაში საავადმყოფო მდგომარეობაშია ერთი მხრივ ომში ვართ რუსეთთან რომელსაც ოკუპირებული აქვს საქართველოს მეხუთე და მეორე მხრივ ქვეყნის შიგნით პერმანენტულად მიმდინარეობს სახელმწიფო გადატრიალების ცდელობანი და ასე შემდგომ ეროვნული ძალების კონშორციუმის კონსოლიდაცია ამჟამინდელი საქართველოს მთავარი გამოწვევაა აი თქვენ 2015-ში შექმნით ეს 2016-ში მიღებული დოკუმენტი აი ნახეთ როგორია მთავარი დასკვნა ბოლოსი რომ ჩვენ ყველანი მთელი საქართველოს მსხვერპლი გავდით 1991-92-13 წლების პუჩისა და თანამდებობის მოვლენებისა ამის ამას გამოკეთილად ვამბობ სწორედ ეროვნული მოძრაობის გამარჯვების დღეს 28 ოქტომბერს შევიკრიბეთ მაშინ 26 წლის თავი იყო და დავზელთ აი რას მოვაწერეთ ხელი ჩვენ მხოლოდ საქართველოსზე მოგიქრალის ნეობრივი პროფესიონალი ადამიანების გაერთიანება შეუძლია დაასრულოს ქვეყნის გარედან მართვა და ქვეყნის რეალური დამოუკიდებლობის დამკვიდრება. ამისაბების განხორციელების კარგი პირობები შექმნა, შეიქმნა 8 ოქტომბრის არჩევნების შემდგომ, ანუ თქვენ რო იყავით პარლამენტში იმას საქართველოს მოსახლეობა ფაქტიურად გამოხატა ნება ქვეყანაში დაიწყოს სამართლიანი სახელმწიფოს მშენებლობა დემოკრატიული პროცესის გზით. დემოკრატიული პროცესის დაწყება კი შეუძლებელია 1990 წლის 28 ოქტომბერს არჩეული ხელისუფლების დამხობის ფაქტის სამართლებრივი შეფასების გარეშე. ხალხი დიდი ხანია ელოდება ამ შეფასებას. სიტყვა ხელისუფლებაზია. ამის შემდეგ გახდება შესაძლებელი ერთად დაიწყოთ სამართლიანი და დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობა. ჩვენ დიდი პასუხისმგებლობით ვაწერთ ამ დოკუმენტს და ხელს დამოუკიდებელი საქართველოს ბრძოლის გამარჯვებამდე მივიყვანოთ. ესე იგი, პირველი მოვაწერე მე ხელი ბატონმა ტარიელ ფუტკარაძემ მოვაწერა კიდე ძალიან ბევრმა ხელი და ეხლაც გვინდა რომ აი რასაც თქვენთან ერთად რო დავილაპარაკებთ, გადავუმუშავოთ ეს ზოგიერთი და გამოვიტანოთ ეს ისინი მოусმინოთ ამ მეცნიერებს, რაღაც იცით რა არის რომ აი ამ ხალხთან აი ესე იგი აი ამ ხალხთან გდებურგი ერხელიძეს მოусმინეთ გუშინ წინა ეგ მოვიდა და ბატონჩი ძალიან ძვი ესე იგი ხალხი წერს ტელევიზიას ამ ტელევიზიით გადაეცა რომ გაიმეორეთ ეხლა თქვენ ბატონი თენგიზ ჯალიაშვილის იმისთვის ველოდებით. ბატონი იაკობიძე უნდა მოვიდეს აი ამ დღეებში ფინანსთა მინისტრი იყო და მე ვამბობ ხმამაღლა რომ 1996 წლის ბოლომდე ის იყო ფინანსთა მინისტრი. ფინანსთა მინისტრი რომ ვიდრე იყო ტემპი როგორც საფინანსო და ეკონომიკური იმდენად ძლიერი ნამდვილი მინისტრი იმდენად ძლიერი იყო ქვეყანაში რომ ნამდვილი მინისტრი გეტახმები და მინისტრი იყო და წესიერი კაცი პატიოსანი ნამდვილი მინისტრი იყო უსმენ იგივე ნუ თქვა ახლა მე ამ დეტალებში არ შევდივარ მაგრამ მინდა გითხრათ რომ აი რაღაც დადგა აუცილებლობა ბატონო პაატა იმ დღეს ჩვენ აი ამ შეროშევიკრებებით ან ვთქვათ კაგერ ბატონმა კობამ ძანა ჩვენთან ოფიშიო და ბატონი კობა ხომ ამ დიაბეტთან დაკავშირებით ეს კაცი რასაც აკეთებს ნუ აი გეუბნები მე ეს მახსოვს ეს მახსოვს დარშმული ეს ვარაგნი ეს მახსოვს მე ჯერ კიდევ ქალაქის მერი და გუბერნატორი რო ვიყავი რაებს აკეთებდა როგორ გვედგა გვერდით როგორი ის იყო ყველაფერი და ამას არეშუება ეს კაცი ამას ხო არის ეს დასაფასება მეცნიერი პროფესორი დოქტორი ну, вот как игиве ам гарантиმე წლის წინ მახსოვს რომ ამ ტელევიზიას 500 ლარი შეწირა და უდგა გვერდით ხო? ну, ეხლა როცა და მით რომ მან თქვა მაშინ მახსოვს მე ქუჩაში რუსთაველზე იყო ეს საუბარი როგორ მერაბერძენიშვილი, რეზო ჩხეიძე, არნოლდ გეგეჭკორი, ესენი ანზორ ერქომაიშვილი, აბა რა უნდა იყოსო და კაცია და კაცურად მოიქცა და გადაწყვიტა ხო? ასეთი რამ და დღეს კიდე აგერ ტელევიზიის იმათ ეხლა ცოტა მერე გააგზელებ საუბარს ალბათ რო შევხვდა მე მიმაჩნია რომ პარლამენტარიზმის თაობაზე ერთი გადაცემა რო იყოს ტელევიზიაში და
ყველა, თქვა საინტერესო, კარგი ადამიანები, რომ ამხავთან დიდი რამეა და მე თუ ეს პალატა იფიქრებს ამაზე, ხა ამის პალატა შეუძლიეს გააკეთოს და იმ დღეს უნდა გადავწყვეტოთ, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა რეალურად თქვენ 2-2 წუთი ყველას მოგეცემთ, მაგრამ ვიდრე ეს ამას გავაკეთებდეთ, ხა პატონი პატარო არის კი მსხვენია ცოტა, მაგრამ მაინც უნდა გავაკეთო ერთი რამ, რომელიც აუცილებელია. ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ პარლამენტარიზმზე, რომ ხო ვიცით ძალიან კარგად, რომ გარკვეულ წილად ეს თამარ მეფემ რაც შექმნა ქვეყანაში და რაც იყო ჩვენთან პირველი სათათბირო და რამე იქედან მოდის ყველაფერი ესე იყო პარლამენტარიზმი. აი აგერ მაქვს ამ წიგში შეტანილი, ამ წიგში არის გაუცხდებით შეტანილი არის ილია ჭავჭავაძის დავით აღმაშენებელი და ასე აკაკი წერეთლის თამარ მეფე ამ წიგში. აი პოლიში ესო ხალხმა წაიკითხოს და იცოდეს და ეხლა ბევრი გვირეკავს და გვეუბნება რომ დაგვიზიანებს, მაგრამ თავარი ნაკეთრა არის. აი პროგრამა დღეს ვლაპარაკობენ თამარ მეფე რომ გამოდის იმ სადარბაზოს, ანუ პირველი პარლამენტის იმ. ეხლა ბოდიშ ვირთი ბატონი პაატა ისეთი მკითხველია, მაგრამ ეხლა უხერხულობაში არ ჩავაღენებ რო პირველი, მაგრამ ნახეთ როგორი სიტყვა აქვს თამარ მეფეს. შიშველ მოველ, შიშველვადვე მეგულების გასვლა ამიერ სოფლით. ყოველივე ქვეყნიური აქვე დარჩება. არ არის აქ ჩემი სასვლა, სასამკუთრო და სამეფო ჩემი, კუთვნილებაა თქვენი. მე ამამაღლა განგება მისთვის, რომ თქვენ და საკეთილდღეოდ ავამაღლო სამეფო და განაშევძლებ მე ამას უძლური დედაკაცი, თორა თქვენის დახმარებითა და თანამშრომლობით. პირველად თქვენ მოგმართავთ მამაჩემის გაცვლილო მხედართთავო რომ მეომარნო, მომეცით შეძლება რომ პირველ ყოვლისა გავიმაგრო სამეფო საზღვრები გარეშე მტრების მოსაგერიებლად. მერმე მიმყვებით ხელს შინაგან მოწესრიგებას და თქვენ უნდა მიწინამძღვროთ წმინდა მამებო, რადგანაც თქვენ როგორც სასულიერო წოდებას გაქვთ ორგვარი მოვალეობა, ხორციელი და სულიერი, რისთვისაც მოგელის ორკეცი მადლობა აქ მეფის და ეგზეციური კურთხევა. ხოლო თქვენ დიდებულნო და ერისთავნო, შემიწყვეთ ხელი რომ მივსცეთ გზა და განი სწავლას, შრომას და ნიჭს, რომელთაც ქვაკუთხედად უნდა დაედოს საერო სიყვარული. გეუბნებით ხალხო, ამის შვილები ვარ ჩვენ. რა გვაქვს ჩვენ? თუ რა შავდეს პატრონი ტყეში გაოცებული პროგრამა არ მოქვს? აი თარა პირველი პარლამენტი იყო ის, სადაც გამოვიდა და მიმართა თამარ მეფემ ამას. ჩვენ გვინდა რომ აი რაღაც მოვიკრიბოთ, აი რომ სოფლიოს ხენანი და ზანშა აღარ იყო კაცო. ეხლა რომ ევროპელები რო ყვირიათ, აბა იქიდან მოდის, თავიდან ესე იყო. ყველა ენაზე გვინდა ვთარგმნოთ ეს, ბატონო კობა, ბატონო პაატა და გაეროში წიგნად მივიტანოთ და უთხრათ, რომ აი ჩვენ უბელაპარაკებით ქალისადმი დამოკიდებულებაზე. ჩვენ ვინ გვყავდა მეფე? აი რომ კინის ლეც რო ეძახით. და აქ ეხლა ხალისუფლებებს არ ღვევთ ჩვენ ის. აი ვინ იყო და რა სიტყვა თქვა? აი ამის თამომავალი რო ხარ, როგორ უნდა გაჩერდე დღეს სახში და როგორ უნდა გიჭირდეს ამ ქვეყანაში? ღევანდელი დღე არა. აი ეს არის ეს სიგნალი. მან ბატონთები შიშველ ვარ და შიშველ წავარ რომ მოვედო და მე სასულიერო პირებზე საპარაკოთ. გაიხსენეთ აბა თქვენ და ჩვენი დიდი თანამემამულე დავით ვარები გაარა. რა სხვაობა კაცო, მაგრამ რომ ჩაატარა ძიმე ისე. ეხლა ერთი რაღაც გემანდელმა სხვა ძალიან ცუდად თქვა. ერთი მოკლედ აი რაღაც აგიქი გადასულები ესენი. ეხლა ერთი რა უნდა თქვა? ბატონო, კი გეთახმები კაცო. ხო, ერთი რა მინდა გიგო. რაც მენდა უნდა ყველა შეგობა. თუ გახსოვთ, თუ გახსოვთ. ჩვენგან დაიწყეთ. ოღონდ, ოღონდ როგორ იცი, აი ეხლა ცუდი მაგალითი რო ავიღოთ. რა ცუდი მაგალითი რო ავიღოთ? ჯონათან სვიფტის. გულივერის მოგზაურობა. ოღონდ ლილიპუტებთან. და აი თუ არ გახსოვთ, გადაიკითხეთ გემუდარებით ლილიპუტების პარლამენტში სიტყვით გამოსვლა. თუ აი დღევანდელი რაც უბედურება ხდება, თუ ერთიერთი არ იყოს რა, მსგავსი აი აუცილებლად არ დაგეძავნა. აი ნახე აუცილებლად რა. ესე იგი, რა ვიცი, ჩვენ მთხოვეთ, რომ როდესაც ხდებოდა საქართველოს გამოსვლა გაეროში, ჩვენს ხელისუფალს ეს წიგნი მიმართეთ ხელისუფალს და დააკეთეთ ესე და დაარიგეთ იმ დღეს. აი როდესაც გამოდის საქართველოს პირველი პირი პრეზიდენტი თუ პრემიერ მინისტრი. ნუ არ რა თქმა უნდა არ გაიტყვეს ეს. ჩვენ ვეუბნებით რომ 850 წელი ხო იყო რუსთაველის, ჩოთა რუსთაველის ვეუბნებით. აი რომ გამოდიხარ 850 წლის თავზე გაეროს ტრიბუნასა რო დგები, თქვი იქ რომ გაეროს აქო პარლამენტის წინაპირობა წინა ის იყო და გაეროს
წინ გაეროს მოდელი მოგცა შოთარუსთაველმა. შოთარუსთაველი ნახეთ ამდენი სახელმწიფო იმ საუკუნის რომელიმე ნაწარმოებში ნახეთ რომელშიც არის. ესე იგი აი 7-8 სახელმწიფოა პრაქტიკულად რო გაყვები შიგნით ჩამოთვლი ანუ გაეროს მოდელივითა მაკოფი არის ვარსად მაგრამ აი ეს იყო ზეციურად რომ მოვი ესაა საქართველო აი ამიტომ ჩვენ თურაშაულის პატრონი ტყეში პანტას არ უნდა ვეძებდეთ აი აგერ როგორი აი ხო ხედავთ ახლა თქვა თქვენ მოისმინეთ მოისმინეთ ბატონ პატაბარათაშვილს ახლა მე მას აი როგორც აი ძმობით ვარ ჩვენ ერთმანეთთან და ხედავ ერთ რამეს რომ აი ამ ადამიანებსო შეუძლიათ დღეს საოცარი რამეების ბატონო კობა თქვენ და აი დღეს ამოცანა დგას ასე რომ არავის არ უნდა მივცეთ იმის უფლება რომ საქართველოს სახელით ლაპარაკობდეს ერთხელ მან მითხრა დიდმა თაბუკაშვილმა მე არ მაქვს საქართველოს სახელით ლაპარაკის უფლება ეზო თაბუკაშვილმა მითხრა გავბიჟდი თაბუ საქართველოს სახელით ლაპარაკის უფლება აქვს მხოლოდ და მხოლოდ პატრიარქს ეს არის 83 სტუდენტი ვარ 83-84 წელი პეტერბურგში ვსწავლობ და როჭი მოიწვიეთ იქ და რაღაც მე არ მაქვს უფლება საქართველოს ყველა გამოდის საქართველოს სახელით და ამ დროს გაიარა სოროსი ის ეს ყველაფერი და მიეჩვენ ისავლენ ეს ყველაფერი და აი რო კითხო იმას ერთი დავით აღმაშენებელი გააქვს ილია ჭავჭავაძის საკითხული გააქვს ერთი საკითხული თქვათ ის თამარ მეფე აკაკწერეთლის იცი რას ნიშნავს თქვათ აი ფილოსოფიური მემკვიდრეობა რომელიც მოდის თქვათ აი დავით აღმაშენებლის ეპოქიდან იცი ნიკო ნიკოლაძის ეკონომიკური მემკვიდრეობა იცი დიმიტრი უზნაძის ფსიქოლოგიური დესპო იცი ილია ჭავჭავაძის ეროვნული მემკვიდრეობა მე რომ კითხოს კაცმა რომ რაღაც პატარა ის ყველა შეკითხოს მე ვიყავი ქალაქის მერე და კაცო ვიღებდი თანამდებობაზე ვეუბნებოდი თუ გაქვს საკითხული თუ ვერ მეტყოდა აი მეტყოდა გადახედე ნახე იქნებ რაღაც მირჩი მეაკეთ ეს შეურაცხყოფას კი არ ვაყენებდი მირჩიაკ და იმას ვაკითხებდი ჩვენ უნდა შევიდეთ ციღრმეში რა ან ქართული ფილოსოფიის ჩვენ ჭირდება ქართული დოქტრინა და აი მეცნიერები როდესაც მოვლენ იქ თქვენ ნახავთ როგორ კარგ წინააღმდეგებს არ მომადგენენ რომ ქართული ინტერესი რა არის არ ვიცი ჩვენ დღეს ვინმე რო თქვა რომ ერთი მითხარი და რომ მივდივარ მე ამერიკაში ხო ვინმე ხო უნდა მითხას რომ აი წაიღეს და უთხარი რომ აი ესა ქართული დოქტრინა და მიხვდები მაშინ ამერიკა როგორ არის შენდამი რუსეთი როგორ არის უცა დაწერო ამას ნუ შეეხები რაც აქ მიწერია ნუ შეეხები ამას და დანარჩენზე ვილაპარაკოთ თუ გეტყვი რომ არა ბატონო მე ეს არ ვიცი არ არის შენი მეგობარი ჩვენ ახლა სხვადასხვა ერთი თაობის ხალხი ვართ რა სხვადასხვა ასე თქვა პარლამენტის და პოლიტიკური იმის მოდივართ ხო სხვადასხვა დღეს რო კითხოთ, აი რო შეგეკითხოთ, ხო? აბა მითხარით, საქართველოს ნაციონალური იდეოლოგია რა არის ჩვენ? გავაჩეროთ ნებისმიერ, რაც გეტყვი, იცი? ევროატლანტიკური მისწრაფება, ნატოს წევრობა. გეტყვიან ამას? იმას კი არა, ასე ბატონი თემურამ სიგნისო აი აქედა რომ მოვდივარ იმას. ხო და აი მე ძალიან მენიშნა წერან თქვენ ეს რა ჩამოთვალეთ, ესე კი გაატარეთ ისე ეს, მაგრამ მე მენიშნა რომ იქ წერია ზუსტად რომ ჩვენ ქართული გვინა ქართული რატო მივასწრეთ პრო დასავლური და ესე ქართული ქართული აქედან მიდიოდა კაცო აქედან სწავლობდა მე გამოდიან იძახე სახელმწიფოს დამარსებელი მამასხონებული როგორ უნდა იყოს სახელმწიფოს დამარსებელი ხარ ვიღაცა ვიჩაროსაყარელო გენიალური ეს ყველამ უნდა წაიკითხოს გენიალური წერილი არის ვაჟა ფშაველასი კოსმოპოლიტიზმის და პატრიოტიზმის გენიალური წაიკითხო რა წაიკითხო გონია გუში დაწერა აი აბაზეთია როგორ როგორ ზოგადსაკაცობრიობა არის აი ეს არის როგორ არის წამოსული ქართული როგორ არის წამოსული რა თქმა უნდა აი ეს არის და აი ამას თუ ყველა ქართველი გაითვალისწინებს შეიციცხოს ხორცებს ის პრობლემა აღარ იქნება რა პრობლემას ჩვენ დღეს აგვაქვს კეთახმებით და მოკლედ აი ბოლოსკენ მივიდა ჩვენი ისა მინდა ბატონო კობა რას თქვენ ახსენეთ ეროვნული იდეა ნაციონალური იდეა რა არის ამ წიგნში ყველაფერი როგორც შეიძლება შევიტანეთ ეს არის მეცნიერთა კონგრესი ეს არის სწორედ ის ვან ხალხმა ხელებ დაკაპიცებულმა ყოველგვარი დაფინანსების სახსრების გარეშე შეძლო ასეთი რამის გაკეთება მე ძალიან დიდი იმედით ვარ ახლა რომ თქვა თუ პარლამენტართა ასეთი ერთობა წინათაობების და მისი შედგება აი ყველაფერს უთავი დავალებოთ აი შემიძლია ძალიან ბევრ ამეს
ქართულს ეროვნულს თუნდაც ასე წიგნები გამოვცეთ ტელევიზიასაც მიეხმაროთ რაღაც ეროვნული იყოს რაღაც გაკეთდეს იმის გამო რომ გვებზვის ძალიან ბევრი ვინმე და ჩვენ რეალურად გვართმევენ სამშობლოს ახლა მოდით ეხლა რა თქმა უნდა ეგ რეალობაა არა ვეღარ შეიძლება როცა კულტურას ასე ეკიდებიან რასაც ახლა ბატონმა პატამ როიც ის ესე ვინიცეს ახლა ჩოდესაც განათლების და ეს ამ მეცნიერებას ადგილობრივი ხელისუფლება ვერ გააკეთებს მარტო თუ ამას არ ეკნა ხალხის დიდი მხარდაჭერა ვერ ჩებობა და სამართლებრივი ყველაფერი ამის და მოდით გავერთიან მოდით შევდგათ აი ვამბობრო ხალხის ეკლესიისა და ხელისუფლების ერთობა ამ გუნდს მეცნიერთა კონგრესი ამბობს უნდა შედგეს ყოველთა ქართველთა საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესი თქვენ გაგიკვირდებათ ახლა როგორ გეტყვით ჩვენი ანალიზით მსოფლიოს 40 ქვეყნის 90 ქალაქში თითოეულში ამ 90 1000-ზე მეტი ქართველი ცხოვრობს ხალხო სოფელი არ არის უკვე იტალიაში საბერძნეთში თურქეთში სადაც ქართველი არ არის წარმოგვიდგენია ჩვენ ამ მდგომარეობაში ვარ და აი რაღაც სხვა რამეა საჭირო რა რაღაც აი რადიკალიზაცია არის საჭირო მაგრამ არა ქუჩის არამედ ინტელექტუალური რადიკალიზაციაა საჭირო და იმიტომ ვარ მე ასე ორიენტირებული მეცნიერებაზე აი ახლა ორ-ორი წუთი თქვენ და მითხარით თუ რომელიმე სოფლიოში იცნობ თქვენ ქვეყანას რომელიც მეცნიერების გარეშე წავიდა წინ მითხარით და მე გამოგხვები თქვენ არსებობთ ესეთი არ არსებობთ ესეთი ორ-ორი წუთი ბოლოს სიტყვა ამ დროს მადლობა ღმერთს მე იცი რა მომშვიდებს ბატონო თემურო ყავს ჩვენ აი ქართული გვარის და ქართველები მართლა ძალიან ძლიერი მეცნიერები იგივე ფიზიკაში საოცარი ეხლა ექვსმა ქართველმა უცხოეთში არის ექვსა ხო ნუ მაგრამ იმედი მაქვს რომ რაღაც დრო დადგება რომ ისინი აღ ჩამოვიდნენ გამიგე ექვსმა ქართველმა ფაქტიურად მოარჩინა მესამე სტადიის ავთვისებიანი სივსივნე გესმის ყავს კიდე ერთი უდიდესი მეცნიერი ფიზიკოსი ქართველი ისიც უცხოეთშია მაგრამ დარწმუნებული ვარ მე დადგება რაღაცა დრო როდესაც ისინი ჩამოვიდნენ და აი ამ თავიანთ ნიც თავიანთ ცოდნას ესე იგი მოახმარენ უპირველეს ყოვლისა თავის ხალხს ნასაში არის რამდენიმე ათეული ქართველი რა თქმა უნდა ნასაში გავაგზელე ბატონო პაატა თქვენო სულ დაასრულეთ კი არა მარტო ნასაში იპოლაიდერზე ეხლა თელის მთავარი ცენტრი იქ არის ხო თელი მსოფლიო ტვინი იქ არის რამდენიმე ათეული ქართველია და მუშაობენ ყველა მიმართულებით არა მარტო ტექნიკური პროგრამული ნაწილში გაწყვეტილი თავარია იქ მოდელირება მათემატიკური და ასე ძალიან სერიოზულია თქვა ხალხი არის ჩართული აღარ ვლაპარაკობ მე სამედიცინო სფეროში ისეთი კარდიოქირურგები და ნეიროქირურგები ყავს ჩვენ ისეთი ძლიერი ფიზიოლოგები ყავს მე ვიცნობ ძალიან ბევრს ამერიკაში გერმანიაში ისრაელში აღარ ვიზახი რუსეთში ტელემედიცინა მიყავს აღარ ვიზახი რუსეთში ეს აგერ არის ორნაბიძე და ბოგერიას ასე მოდიოდა ყოველთვის მე ვიზახი უკვე დასავლეთში ეს სკანდინავიის ქვეყნებში ხო და რო გავიგებ რომ ჩვენ ვინმე მიდის წავიდა ჩაბარდა წავიდა გაჭირების გამო გული მისკდება აი შულებს ფიცავ გულახდი ადგილები რომ აი ჩათვალე რომ აი ჩემი შვილი რომ წავიდეს და აღარ ჩამოვიდეს ისე განვიცდი ყველა სასვას ამ დროს რა უნდა უთხრა ხალხი გაჭირებულია ლოკვაპური საშუალებას მიდიან ამიტომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს ბატონო თემო რა თქმა უნდა აუცილებლად ამ ხალხის ხალხი უნდა წავიდნენ ჩვენი ახალგაზრდები სასწავლებლად წავიდა მიიღო კვალიფიკაცია ჩამოიტანა უახლოს ტექნოლოგიების სახელმწიფო შეუწყო ხელი და განვითარდა იაპონია ხო მეცნიერებით წავიდა წინ ხო მეტი ხო ყველაფერი არის მეტი რა დიდი ბრიტანეთი გერმანია ისრაელი აქედან წავიდა ხო მე ხა თელჩემი ცხოვრება მეცნიერებას შევწიდე როგორც იტყვიან და მიმაჩნდა რომ ეს იყო ყველაზე მთავარი ბავშვებიდან და დღესაც მაგის აგიტატორია რომ ასე უნდა იყოს მაგრამ შემოტევა აი მეცნიერებაზე გავაგზავნე შემოტევა ინსტიტუტები აღარ დატოვეს გამოყარეს უყველა გაყარეს გამოყარეს გაყიდეს დაანგრიეს და ესე იგი თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორ არის დამხჭვალი როგორ არის გაუდებ ბოლოს ჩვენ ინსტიტუტზე ბოლოს კიდე იყო შემოტევა უნივერსიტეტის დაწილია ვიტყობ რომ თქვენ წადით აქ დავანგრეთ რაღაცას ავაშენებთ ესე იგი არავინ არ ითვალისწინებს და თუ არ დაიწყა პიროვნული ჩხუბი და არ დაიწყა რაღაცა ბრძოლა ესე იგი საერთოდ გაანადგურებმა და იმას ვერ ხვდებიან ახლა ბატონო თემო კიდე გეუბნები წაღრას ხვდი და კიდე მეორეჯერ ქათინაურს გეტყვით რომ მეცნიერთა რეკომენდაციები ამათი დაწერილი მხოლოდ და მხოლოდ ეს გაანათებს და დაგანახებს სულ გზას დანარჩენი ყველაფერი არის ბლეფი და ამას უნდა დაუჭიროს ყველმა ერბაც და ბერბაც დამერწმუნოთ ესეა და მე მხოლოდ და მხოლოდ მივესალმები ამაზე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ ამ კუთხე ძალიან კარგი და ბევრი კარგი საქმეს გავაკეთებ საზეპირო თქონდა მეორე თუ მესამე კლასში ილია ჭავჭავაძის
ცოდნა სინათლე. გახო გახსოვთ. რომ გახსოვთ სპეტი რომელიც წინამძღვრიან კრისტიანის წინამძღვრიაში ილია წინამძღვრიშვილმა რო გახსნა პირველ სასუფრო სამანო, იქ წარმოთქვა ცოდნა სანთელა რაც უნდა დაავლება და იქიდან მოდის ეს. ეს არის თემურ გუგუშვილის უსმენდი გუშინძე და თქვა რომ სავლის ძირი მწარი არისო და რაც კენწეროში გაგატბილდებისო და უნდა გავამწაროთ, გავამწაროთ, გავატკბილეთო დასაც. მოკლედ, დღეს კარგი საუბარი შედგა, აი, რო ხალხი კიდე ერთხელ დარწმუნდეს, რატოა საჭირო ერთი ეროვნული ტელევიზია და ან კიდე რატოა ქართული, რატოა საჭირო გეთქვით ერთ რამეს, აი, რაზეც თქვენ დაიწყეთ საუბარი, მე ამას არ ვაპირებდი, სხვა რაღაც მინდოდა და მათქო, მაგრამ აი სამი რამ, პირველი, ესე იგი 20 მილიარდი გამოყო 20 ანტარქტიდის განვითარების პროგრამა წარადგინა ქართველმა ამერიკის კონგრესში და 20 მილიარდი გამოყო ამერიკის კონგრესმა და ქართველი კაცი არის ანტარქტიდის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი, ქართული ციგნების გამოფენა აქვს და ქართული ღვინის გამოფენა აქვს იქ. ყველაფერი რასაც გეუბნებით ამ ციგნში წერია, მართლა უნიკალური ციგნია. მეორე, თურქეთში არსებობს ქალაქი, მას ისეთი ფუნქცია აქვს სტამბულისთვის, როგორი ფუნქციაც აქვს წყნეთს თბილისისთვის. ამ ქალაქში ცხოვრობს, იქ ცხოვრობს, თუ არ ვცდები ახლა, მაგრამ მაინც მთავარი ეგ არის, რომ 100,000-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. ამ ქალაქს ჰქვია აჭარკენტი. ამ ეს ქალაქი არის ქართველი კაცის საკუთრება. ქართველ კაცებს ისმეთ აჯარს. პიროვნებას, რომელსაც ქართული ცენტრი და ისინი დააფუძნა იმაში. აი ხო თქვენ ორი ინტელექტუალი ზიხართ და რა მდგომარეობაა ქვეყანაში? არც ის ვიცით ანტარქტიდაში. მეც არ ვიცოდი ახლა ვიგებავ. ესე იგი, მეორე აგერ გეუბნებით, აი ესეთ ფაქტს ხო აგერ რომ აგერ პურიზი. აგერ, არის და შექმნა, იცით რა, რო დადიხარ, რო ნახავ, გაგინათებო, როგორი გაკეთებულია და ქართველი კაცის საკუთრება. ამის გაკეთება უნდა და აქ ჩვენთან და ბენდუკიძემ წაართვა ეს პროექტი მაშინ გადაცა რუსებს, იმ რუსებმა ვერ გააკეთეს, ამას მე ამ კაც გული მოუვიდა, ასეთივე საკეთებდა აკეთე. ნუ გეუბნებით, უნიკალური ფაქტი გითხარით და მესამე ფაქტს გეუბნებით, რომ როდესაც მსოფლიო ჩემპიონატი ტარდება და ფეხბურთში რუსეთში. ესე იგი, გადაწყვიტა თურმე რუსეთის პრეზიდენტმა, რომ აი როზის კაცი ლუჟნიკებში უნდა უყურებდეს სოჩაში როგორ მიდის სხვაგან, ანუ სხვა ყველაფერს ზიხარ და ტელევიზიით უყურებ აგერ. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ 80,000 კაცი როზის და შეიქმნა ჯგუფი ناسას და სხვების წარმომადგენლებით. ამ ჯგუფის ხელმძღვანელი არის ქართველი, იყო ქართველი. ამ ქართველმა კაცმა გააკეთა ისეთი რამ, რომ ესე იგი, თელ მაშინ უნიკალური პროექტი გაიტანეს, 12 ცალი გაკეთდა სულ რომ პირველად, რომ ერთი ჩამოვიტანეთ ამ კაცის საშუალებით თბილისში, ვევნებით ხელისუფლებას და ყველას, რომ დავდგით იმის თავზე, ეგრე სპორტსასახლის თავზე, ირგვლივ აბსოლუტურად გადმოუვიდეს იქედან, რომ იმიტომ რომ დიდი დარტყმას აყენებდა მაქტი, ნუ ზამუნდა სხვადასხვა მაქტი, რომ რეალურად მე რომ გავთვალე, მინდოდა გამეკეთებია და ნუ ნელ-ნელა გავაკეთებ ალბათ ამას. აი ქუთაისში $150,000 ჭირდებოდა, რომ ბუჩქის ძირშიც კი და თქვათ აი სადაც გინდა ინტერნეტი იყოს, თანაც ისეთი ინტერნეტი, რომელიც არ აყენებს ახლა იმაზე კი არა, ის შეიძლება ამაზე არ არის საუბარი, ხო? აი ასე ამის სათავეში, აი სამ მაგალითი გითხარი, სამივე სათავეში დგას ქართველი. აღარ საუბრობ იმაზე, რომ ქართული ბალეტი, ქართული თეატრინავი ამერიკაში ქართული, მაგრამ უნდა ვიყოთ, ძლიერად უნდა ვიყოთ. მიხარია ამ შეხვედრის, ძალიან მიხარია, რომ 27-ში, 28-ში რაღაც პატარა ჯგუფი შევიგრძნობებით და 14-ისთვის გადავწყვიტავთ ძალიან საინტერესო შეხვედრას, აი სწორედ ოფისში ჩვენს მეგობარ ბატონ ყობასთან. და ძალიან მიხარია, რომ დღეს საიმედო სამომავლო საუბარი შედგა, ვისაც მიწდება ეს ხმა, იმ დეპუტატებს ვინც იყვნენ, ან გავაგებინოთ ყველას უთხრათ, რომ ჩვენ არ ვართ ის ხალხი, რომლებიც აი ესე ბუჩქებში უნდა ვიყოთ. ეხლა პირიქით, ქვეყანას ჭირდება ყველა ადამიანი, ყველაფერს ოთავი დავანებოთ, ყველა დეპუტატი სახელმწიფოს 100,000 იმამდე უჯდება, ხო? ნუ არამდე ასეთგერ მეტ 9 მილიონამდე უნდამდე უჯდება. ეხლა 9 მილიონამდე უჯდება მისი დეპუტატობა, მომსახურეობა, ყველაფერი, რაღაც და ქვეყანამ რომ შეძენ 9 მილიონი დახარჯა, თუ 1 მილიონი დახარჯა, სახში ნუ ხარ ეხლა, რომელსაც ქვეყანა ჭირდება, პოზიცია უნდა კონდეს და უნდა მონაწილეობდეს ყველაფერ ამაში. ასეთი იმედით, ასეთი განწყობით გუშაგობ საქართველოს რეზო ჩხეიძეს და მერა ბერძენიშვილს უყვარდა. ერთი წუთი მაქვს. ე ბატონო, რა ზარმა? ერთი წუთი მაქვს. ეხა ჩემი უფროსი მეგობარი იყო ბატონე ბუხრან მაჭავარიანი და ერთი ლექსი აქვს. როგორიც აი შენი მიწავ ჩემო, ვინც კი იცის გემო, როგორ დავიჯერო თავს არ შემოგევლო. იმერეთო ქვემო, იმერეთო ზემო, სიხარულო ჩემო, სიყვარულო ჩემო, ძამა გურულებო.
ჯიმა სამეგრელო ძმაო ქართლ კახეთო მესხედ ჯავახეთო მარნის ჩვენი ეშხი ტერსაც ჩავახეთქოთ ოღონდ ჩვენ საქმეში ნაკლებ ჩავახედოთ დიდგორისა ველო ახლაც ცრემლის მგრელო კწანისისა ველო დღესაც გულის მკვლელო რაღა გავაგრძელო თელო საქართველო სასოებავ ჩემო რა ვქნა რა გიშველო უშველოთ მაგარი აი